ერთ-ერთი მთავარი საგნები რაც იქნება საწყისი საგნები, ესე ქვია, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი ეს არის გარკვეული მატრიცა. მიზანი რა არის? მიზანი ეს არის, რომ ეს მატრიცა გაარღვიო და გამომხვიდე ამ მატრიციდან, მაგრამ იმისათვის რომ გაარღვიო მატრიცა, ჯერ უნდა იცოდე რა არის მატრიცა და ჯერ უნდა შეისწავლო ეს მატრიცა. ეს იქნება ნუმეროლოგიის ის ძირითადი მნიშვნელოვანი ასპექტები, რომლითაც შეგიძლია გაარკვიო ვინ ხარ შენ, რატომ ხარ, რა დანიშნულება მოგეცა ამ სამყაროში და შემდეგ როგორ შეგიძლია ყველაფერი აქედან გამოხვიდე და იყო თავისუფალი. იმიტომ რომ ცნობიერების ტრანსმუტაციის სკოლის მთლიანად ძირითადი მიზანი მაინც ეს თავისუფლების მიღწევაა. თავისუფლება, რომელიც ჩვენშია და არა შენს გარეთ, სინამდვილეში. აქედან ეს ორი საგანი იქნება პირველი საფეხური ყველაფრის და მე ვთვლი, რომ აუცილებელი საფეხურია, იმიტომ რომ ადამიანს უნდა შეეძლოს საკუთარი თავის სწორედ კითხვა.